პროექტზე უნდა მოგიყვეთ სახელით POSTRED Academy, რომლის განხორციელება ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის მიერ გაწეული დახმარების შედეგად გახდა შესაძლებელი და ამ პროექტის ფარგლებში დაინტერესებულ პირებს აქვთ შესაძლებლობა შეისწავლონ ხმის, დიზაინი და მუსიკა ვიზუალური მედიისთვის. ამ თემაზე გიყვებით ასევე USAID-ის დახმარებით და მადლობა მათ ამ შესაძლებლობისათვის. ჩვენი სტუმარი კი სტუდიაში არის თინა ბაბაკიშვილი, POSTRED-ის მართველი პარტნიორი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა რომ კიდევ ერთხელ ჩვენ საქმიან მაყურებელს POSTRED-ის შესახებ მოუყვეთ და ხმის დიზაინზე და იმ შესაძლებლობაზე, რასაც ეს მიმართულება იძლევა. კი ბატონო, POSTRED-ი უკვე 7 წელია რაც არსებობს კინოინდუსტრიის ბაზარზე და ჩვენ ვმუშაობთ ხმის დიზაინის და მუსიკის მიმართულებით ვიზუალური მედიისთვის. ვიზუალურ მედიაში იგულისხმება ნებისმიერი ფილმი, სერიალი, ვიდეო თამაში, იქნება ეს თუ რეკლამა. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ასე ვთქვათ, გავედით საზღვრებს გარეთ და ვიმუშავეთ ისეთ პროექტებზე, როგორც არის მაგალითად HBO-ს ეიფორია, პარამაუნტ პიქჩერსის სკრიმ და ასე შემდეგ. აი, რა საკეთებთ ხოლმე ამ დროს? ძალიან სპეციფიური მიმართულება არის ხმის დიზაინი, არის რეალურად ყველაფრის გადახმოვანება, რაც კი რამ არსებობს, ნებისმიერი პერსონაჟის მოძრაობა იქნება, ეს აი თუნდაც ჭიქის ამბება, წლის დალევა, აფეთქებების ხმა, ნებისმიერი ასე ვთქვათ ფონური ხმა ბექგრაუნდზე, რაც გვესმის, იქნება ეს წვიმა, ჭაქა ქუხილი თუ ასე შემდეგ. ყველაფერი ეს გადახმონდება, ანუ რეალურად მხოლოდ დიალოგი რჩება გადასაღები მოედნიდან და დანარჩენი ყველაფერი ხმოვანდება. ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო, აი ანიმაციის შემთხვევაში ანიმაცია საერთოდ ხო ხმა არ გააჩნია, იმიტომ რომ ეს იხატება და ანუ ეს არის ხოლმე ყველაზე მარტივი მაგალითი, რომ აუხსნა რას ნიშნავს ხმის დიზაინი, როდესაც თითეული პერსონაჟი რაღაცა გაცოცხდება ხმის მეშვეობით. ანუ ყველა შუმი, ეგრეთ წოდებული, არის შექმნილი. თქვენი სამუშაო რას მოიცავს ხოლმე ამ შემთხვევაში? ანუ რამდენად თქვა იგივე სრულ მასშტაბიან კინოსურათზე მუშაობთ თუ არის რაღაცა ეპიზოდური? როგორ ხდება ამ ყველაფრის გაკეთება და რა დროს ჭირდება ამ ყველაფერს? კი ბატონო, ჩვენ აუდიო პოსტპროდუქციის ყველა ეტაპს ვაკეთებთ. ეს არის დიალოგის მონტაჟი, იქნება ფოლი, ეგრეთ წოდებული, რაც თქვენ ახსენე ხმაურებს ეძახდნენ ადრე, მაგრამ ფოლი არის რეალურად ადამიანი, ჯეკ ფოლი, რომელმაც მოიგონა, ასე ვთქვათ, ეს მეთოდი, რომ ჩაეწერა ხმები თითოეული პერსონაჟისთვის. არის ასევე უშუალოდ შემდეგ უკვე მიქსინგი, ასე ვთქვათ, დაბალანსება ხმის, როდესაც ყველა დეპარტამენტი, როდესაც გააკეთებს თავის საქმეს, საბოლოო ჯამში ეს ჰარმონიაში უნდა მოვიდეს ეს ყველა ხმა. აი, რა დრო ჭირდება მაგალითად ერთი საშუალოდ საათიანი ფილმის დამუშავებას? გააჩნია, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ სამუშაო პროცესს, ანუ work flows, მაგალითად აი ეიფორიაზე, როდესაც მუშაობდით, რეალურად გადაღებების პარალელურად ხდებოდა ხმის გაკეთება, იმიტომ რომ ძალიან პანდემიის გამო ძალიან მოკლე დროში უბრალოდ გაეწელათ გადაღებები და მოკლე დროში ჩვენ გვიწევდა, რომ უკვე ანუ ბოლომდე დაუმონტაჟებელ ზოგჯერ კადრებზე გაგვეკეთებინა ხმა, შემდეგ მოდიოდა საბოლოო ქათი. ანუ გააჩნია სხვადასხვა პროექტს, მაგრამ ისე სადღაც საშუალოდ ალბათ 2 თვე მაინც ჭირდება სრულად გადახმონებას თუ ყველა ეტაპს აკეთებს. ვინ არიან ადამიანები, ვინც ამ ყველაფერს აკეთებენ და ვის შეუძლია გახდნენ და ზუსტად იმ პროექტზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც თავშიც ახსენე. რა არის იმისთვის საჭირო, რომ ხმის დიზაინერი გახდე და მაგალითად POSTRED-ის თანამშრომელი? კი ბატონო, ჩვენს კომუნიკაციაშიც ამას ვამბობთ POSTRED აკადემიაში, რომ თავარია მეგობრობდე კომპიუტერთან და ინგლისურ ენასთან, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად აუცილებელი, რომ დაიწყო ხმის დიზაინის შესწავლა პირველ რიგში და ეს მოითხოვს თავდაუზო გავშრომას და უბრალოდ ეს უნარები ყოველთვის არის გამომუშავებადი, რეალურად შეგიძლია ისწავლო ამის კეთება და ვფიქრობთ, რომ ეს ტალანტი და ნიჭი საქართველოს მასშტაბით ყველას გააჩნია, უბრალოდ ამის უნდა აღმოჩენა და შემდეგ განვითარება, რომ თუნდაც ამ მიმართულებით, კი ბატონო, თუნდაც რომ ამ მიმართულებით შემდეგ დასაქმ და POSTRED-ის ნაერ კომპანიაში თუ სხვაგან. მოდი აკადემიაზე მოვყვეთ უფრო მეტი, რომელიც USAID-ის დახმარებით არის გაკეთებული. რატომ გააწყვეთ საერთ აკადემიის შექმნა? რა საჭიროებები გიდგათ იმისთვის, რომ აკადემია შექმნილიყო და რა ვადას მოიცავს, როგორ ხდება არჩევა და ყველა დეტალი? კი, კი. POSTRED აკადემიის შექმნა გადავწყვეთ, რადგან ისედაც ჩვენ ამ 7 წლის მანძილზე მაგალითად დავიწყეთ 5 ადამიანი და ახლა 43-მდე ვართ, ანუ რეალურად ყოველთვის ვეძიე
ვიძებდით კადრებს, მაგრამ რადგან არ იყო ამ კუთხით პროფესიული განათლება, ჩვენთან, ასე ვთქვათ, ვატრენინგებით ამ ხალხს და შემდეგ საკუთებდნენ ჩვენთან. ახლა მივხვდით, რომ ძალიან კარგი იქნება ჩვენივე რესურსების სწორად მიმართვა. გვირჩევნია, რომ დავუშვათ იმ 6 ადამიანს ერთდროულად მივაწოდოთ რაღაც ინფორმაცია, ვიდრე ესე საჭიროების შემთხვევაში ამზადოთ მხოლოდ. კი ბატონო, და მაგრამ ეს არ იქნება მხოლოდ ჩვენი მიზნებისთვის არ არის, რომ ჩვენთან დასაქმდნენ. ისედაც ვფიქრობთ, რომ ჩვენი მიზანია, რომ რაღაცნაირად ეს არატრადიციული და არაპოპულარული მიმართულებები, როგორც არის ხმის დიზაინი და მუსიკა, უფრო პოპულარული გავხადოთ თუნდაც ახალგაზრდებში და შეისწავლონ ეს პროფესია და თან, ანუ არის რეალურად აქ დასაქმების შესაძლებლობა. აი სად? პოსტრედში Netflix-ის მასალის გახმოვანება და Netflix-ისგან შეკვეთის მიღება ესე მარტივად არ მოდის. თქვენ შემთხვევაში ძალიან ბევრი შრომაა ჩადებული და ამ წრების გამოში თავს ვადევნებით მას, მაგრამ აი თუ არ არის კომპანია, თუ არ ხვდები პოსტრედთან, არ ხარ მისი თანამშრომელი, რა საკეთებენ მერე ეს ადამიანები? მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ თუნდაც სააგენტოს, სარეკლამო სააგენტოსში შეიძლება ამ ხალხის დასაქმება, რადგან თვითონ in-house შეუძლიათ ყავდეთ, მაგალითად ხმის დიზაინერი in-house ყავდეთ, მუსიკოსი, რომელიც მარტივად ასე ვთქვათ მიუედიტებს მუსიკას. ანუ ბევრი რაღაცა შესაძლებლობა არის რეალურად. თან ჩვენ ვფიქრობთ, რომ რადგან ჩვენ გვაქვს ეს გამოცდილება ისეთ დიდ კომპანიებთან მუშაობის, ასე, ანუ როგორც ჩვენ მუშაობთ, ზუსტად ასე მუშაობენ ჰოლივუდში, შესაბამისად ეს იქნება ის უნარები, რომელსაც რომ ისწავლიან, იქნებიან ძალიან მაღალ დონეზე და ჩვენ ახლა მაგალითად ამ აკადემიის ფარგლებში შეგვიძლია დავასაქმოთ მინიმუმ 2 ადამიანი ჩვენთან, ოღონდ ეს მინიმუმ უკვე ამ 6-თვიანი კურსის გავლის შემდეგ, ვისაც სურვილი ექნება, იმიტომ რომ ზოგს არ აქვს სურვილი რომ დასაქმნას, უბრალოდ უნდა რომ შეისწავლოს ხმის დიზაინი და მუსიკა, შეგვიძლია დავასაქმოთ ჩვენთან 3-თვიანი ანაზღაურებად სტაჟირებაზე, რომლებიც შემდეგ შეიძლება გახდნენ ჩვენი სრულუფლებიანი, ასე ვთქვათ, გუნდის წევრები და რა ვიცი, ეს არის ჩვენი მოკლედ მიზანი, რომ USAID-ის ჩართულობა რაში გამოიხატება? USAID-ის ჩართულობა გამოიხატება იმაში, რომ მათი პროგრამა დამსაქმებლები პროფესიული განათლებისთვის ამ ფარგლებში შეიქმნა ეს აკადემიაც და მათი გრანტის მეშვეობით ჩვენ შევძელით აპარატურული აღჭურვა იმ ოთახის, ასე ვთქვათ, სადაც 6 ადამიანი, 6 ადამიანი, ოღონდ ვიტყვი, რომ 6 ადამიანი არის ხმის დიზაინის მიმართულებით, 6 ადამიანი იქნება მუსიკის მიმართულებით. ორი პროგრამაა რეალურად. ორი პროგრამა არის, კი, ორი მიმართულება არის. შეძლებენ, ასე ვთქვათ, workstation-ები ექნებათ თავისი, სადაც ისწავლიან ხმას და მუსიკას. ანუ დამოკიდებულება რომ მუსიკის editing-ი, როგორ შეიძლება ქართულად თქვა, არ ვიცი, მონტაჟიც თქვათ, არ გამოდის. ანუ ხმის დიზაინი არის გართობა, ან უბრალოდ პოსტრედს გამოუვიდა და სხვებისთვის ეს შეიძლება არ იყოს საქმე. დამემსხვრიეთ ეს მითი, იმიტომ რომ ყველა საქმეში ეს არის რაღაცა კარგი საქმე, რომელიც საქმეფლად არ არის და სამუშაოფლად არ არის. აი ზუსტად მაგას ვცდილობ, რომ დავამტკიცოთ, რომ მე მგონი ჩვენი საქმით უკვე დავამტკიცეთ, მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ ანუ ეს კრეატიული საქმეა, მაგრამ აუცილებლად მოითხოვს სამუშაო ეთიკას, პროფესიონალიზმს, ორგანიზებულობას, ანუ მენეჯერიულ თვისებებსაც, როდესაც შენ მუშაობ რაღაც პროექტზე, ეს არის ძალიან აუცილებელი და ამ ხრივაც ჩვენ გვექნება რამდენიმე ლექცია, რომელსაც, ანუ სადაც ჩვენს სტუდენტებს ავუხსნით, რომ აი მხოლოდ ის, რომ სიყვარული კინო, სიყვარული არ ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია ადგე და ეს გააკეთო, ძალიან თავდაუზო გავშრომას მოითხოვს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სამუშაო ეთიკა, პროფესიონალიზმი და ასე შემდეგ. პოსტრედის თანამშრომლები არიან ლექტორები? რის მიხედვით შეადგინეთ ეს სასწავლო კურსი და როგორ? ლექტორები არიან პოსტრედის თანამშრომლები, რადგან რეალურად ჩვენ უკვე გვაქვს ამის გამოცდილება, ამ 7 წლის მანძილზე ზუსტად ამას ვაკეთებდი. ჩვენ თვითონ ვასწავლიდით ჩვენს თანამშრომლებს, ახალ თანამშრომლებს, პრაქტიკანტებს და შემდეგ ისინი საკუთებდნენ ჩვენს. როგორ შეიძლება ამ 6-თვიან კურსზე მოხვედრა? 6-თვიან კურსზე მოხვედრა შეუძლიათ postredacademy.com-ზე, თუ გადავლენ საიტზე და რეგისტრაციის ფორმული იქნება, სადაც შეავსებენ და სამოტივაციო წერილი იქნება ერთ-ერთი განსაზღვრული, რითიც ჩვენ ავირჩევთ და ასევე აქვე ვიტყვი, რომ თვითონ მიმართულება
შესაძლებლობაზე ორ ადამიანს სრულ დაფინანსებას ვთავაზობთ. ამისთვის დამატებით სამოტივაციო წერილი უნდა გამოაგზავნოს, თუ რატო ეკუთვნით მათ. მაინდამაინც დატონებას გამორჩეული. რა რესურსი არის საქართველოში იმის, რომ მათ შორის საერთაშორისო ბაზარს მოამსახუროს? თქვენთვის დარწმუნებული რომ არ იყო მარტივი იმ კონტრაქტებზე გასულ და წინ ძალიან ბევრწლიანი შრომა იყო, მაგრამ მეორე მხრივ უკვე გახსნელი ბაზარი და ასეთი დიდი კომპანიების ინფორმირებულობა თქვენგან უკვე საქართველოში ეს შესაძლებელი არის, მე მგონი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ყველა მომავალი ამ სფეროში მომუშავე ადამიანისათვის. ამის მიუხედავად, რა რესურსი უნდა იყოს ადამიანში და კომპანიაში, რომ ისეთი მსხვილი კომპანიის დაკვეთას შეასრულოს, როგორიც არის მაგალითად Netflix? აი გეტყვით, ახლა მაგალითად ჩვენ ვართ 40-მდე ადამიანი და პარალელურად სამი Netflix-ის შოუს ვაკეთებთ, რომელზეც ვერ ვიტყვი რა არის, მაგრამ გავიგებთ ალბათ ახლოს. კი, აუცილებლად. რეალურად პანდემიამ შექმნა ის შესაძლებლობა, რომ streaming service-ები, როგორც არის Netflix-ი, Amazon-ი და ასე შემდეგ, უფრო მეტ კონტენტს აწარმოებენ და ძალიან ბევრი შეკვეთა შეგვიძლია რომ წამოვიღოთ აქეთ, თუ გვეყოლება საკმარისი რესურსი, რომ ასე ვთქვათ, supply demand-ის მხრივ, ანუ მოვერგოთ მათ. ასე რომ აი მაგალითად თუ 40-მდე ადამიანი სამ შოუს პარალელურად ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, შესაბამისად გაიზრდება, თუ გვეყოლება მეტი ხალხი, შეგვიძლია უფრო მეტ პროექტზე ვიმუშაოთ. მე მგონი საინტერესო არის თქვენთან ერთად თანამშრომლობით გაკეთებული პროექტებზე დამოუკიდებლადაც იმ გეგმების თქვა განხორციელება, რაც პროფესიული უნარების შეძენის შემთხვევაში ამ ადამიანებს ექნებათ. მე წარმატებას გისურვებ და წარმატებას ვსურვებ ყველას, ვინც ამ სფეროში დასაქმებას და შესაძლებლად ამ უნარების გამოყენებით საქმის დაწყებას გადაწყვეტს. კიდევ ერთხელ ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ POSTRED Academy 6-თვიან კურსს თავაზობს მათ, ვინც დაინტერესებული არის ხმის დიზაინით და მუსიკის დიზაინით და ამ აკადემიისათვის USAID-მა არჩეულებრივი შესაძლებლობა გააჩინა POSTRED-თან ერთად, რომ პროფესიული განათლებით ადამიანებმა მიიღონ საქმე და იმუშაონ ისეთ საერთაშორისო კომპანიებზე და ისეთ პროდუქტებზე, რომელიც შემდეგ ჩვენ ყველას მოლოდინს განსაზღვრავს ხოლმე და მე ძალიან საინტერესო ამბებსაც უყურებ. მადლობა თინა ბაბაკიშვილს, POSTRED-ის მართველ პარტნიორს, რომელთან საუბარიც ასევე USAID-თან პარტნიორობით შედგა საქმიანობის ეთერში.